30 აპრილს საქართველოს შეარაღებულ ძალებს დაარსების 26 წლის თავი შეუსრულდა. დასაწყისშივე ჩანასახოვან დაუკომპლექტებელ და თითქმის უიარაღო ქართულ არმიას მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ არმიასთან მოუხდა შეტაკება. ჩამოყალიბებული სტრუქტურებიც არ იყო, თანამდებობის პირებიც არ იყო დანიშნული და რატომღაც იმ დროინდელმა მთავრობამ ესე იგი გადაწყვიტა, რომ რაღაც პრობლემები, რომლებიც შეიქმნათ აფხაზეთში, შეიძლებოდა ამ პრობლემების ძალოვანი მეთოდით გადაწყვეტა. თუმცა თითქოს მხოლოდ მათი დანაშაული ყოფილიყო, წლებთან ერთად დაიწყება შესაძლებლობა ქართული არმიის შექმნის სათავეებთან ყოფი ოფიცრების დამსახურება. დასწრება, აი მე გეტყვით ერთ რომ არცერთი ვეტერანი ამ დღესთან დაკავშირებით არც აღლუმებზე, არც 26 მაისს დარწმუნებული ვიყავით, ჩვენ შევხვდებით დავილაპარაკეთ, რომ არავინ არ იქნება მიწვეული თქვა ამ დღესასწაულებზე. ქართული ოფიცრების ორთაობას მამისა და შვილებს შორის კი პოლიტიკოსების უხეში ჩარევის გამო ხიდი საბოლოოდ ჩატკდა. აი სამი წელი გავადო გახდება 45-46 წლის ეს ახალგაზრდაბიჭი. კარგი ახალგაზრდა არის ლადო ჩაჩიბაიას ლაპარაკობს მე. მაგრამ მერე სადილად წავიდი, როდესაც გენერალი ცოტა მსახურობს 63 წლამდე. ჩვენ შეკითხვებს გაცემაში დაბრკოლების ზოლი უპასუხებს თადარიგის გენერალ ლეიტენანტი გურამ ნიკოლაიშვილი 1990-იან წლებში საქართველოს შეარაღებული ძალების გენერალური შტაბის ყოფილი უფროსი და სამშვიდობო ძალების პირველი სარდალი ქართულ-აფხაზური კონფლიქტის ზონაში მოქმედი შერეული სამშვიდობო მისიის ფარგლებში, რომელსაც დღეს მიჰყავს საავტორო გადაცემა CV Passens დამოუკიდებელ ტელეკომპანია ობიექტივში. ბანუგურამ, ჩვენ ახლა საუბრობთ საქართველოს არმიის იუბილეზე, 26 წლის იუბილეზე. შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს დამოუკიდებელი სახელმწიფო და ქართული არმია თანატოლები არიან და მე მახსენდება ის პერიოდი, როდესაც საქართველოს შეარაღებული ძალების დაარსების დღე გამოცხადდა. თქვენ ღებულობდით მონაწილეობას იმ ჯგუფში, რომელმაც საქართველოს პრეზიდენტი შესთავაზა ამ თარიღის აღნიშვნა. იყავით თუ არა თქვენს, როგორც არმიის სათავეებთან მდგარი ადამიანი, გარკვეულ ყურადღების ცენტრში მიიღეთ თუ არა მისალოცი საქართველოს დღევანდელი ხელისუფლებისაგან და როგორ აღნიშნეთ თქვენ ეს დღე? მოგესალმებით პატრონობა, მოგესალმებით თქვენს მსმენელს. დიდი მადლობა ასეთი კითხვისთვის, ბატონო გოგო. მართლაც საინტერესოა ქართული ჯარის მშენებლობა, იმიტომ რომ ქართული ჯარი ჯერ ჩამოყალიბებული სტრუქტურებიც არ იყო, თანამდებობის პირებიც არ იყო დანიშნული და რატომღაც იმ დროინდელმა მთავრობამ ესე იგი გადაწყვიტა, რომ რაღაც პრობლემები, რომლებიც შეიქმნათ აფხაზეთში, შეიძლებოდა ამ პრობლემების ძალოვანი მეთოდით გადაწყვეტა. ნუ რა თქმა უნდა, ამ რა გამოიწვია, როგორ საქართველოს ჩვენ ვიცით, ვისგან იყო დაწყებული, როგორ იყო ქართული ჯარი საქართველოს თვითონ ამ ომში ჩათრეული და ვიცით, რომ იმ დროინდელმა მთავრობამ ვერ გააკეთა ვერაფერი იმისათვის, რომ აეცილებინა თავიდან ომი და ომში ჩართული ჯარი იქვე იქნებოდა. თქვენ კარგად იცით, ამიტომ ძალიან სასიამოვნოა, რომ თქვენ დღეს ეს გადაცემა მიხვალთ, რადგან გამიხარდა იმით, რომ თქვენ გაგახსენდით მაინც ჩვენ შეარაღებული ძალების ვეტერანები, ისინი ვინც სათავეში იდგა ქართული ჯარის ჩამოყალიბებაში. მე ხშირად ვერა ბატონო გურა, მაგრამ ნუ აი 60 თვეში ერთხელ ვთვლილობ, რომ როგორც ახალი თაობის ოფიცრებს, ასევე ძველი თაობის, თუ შეიძლება ძველი თაობა ეწოდოს თქვენ თაობის ოფიცრებს, მივცე სიტყვა. თამაზ დუმბაძე, გენერალი თამაზ დუმბაძე იყო შარშან ჩვენი ეთერის სტუმარი და მისმა მოგონებებმა, მისმა გულწრფელმა საუბარმა, სემლიანმა საუბარმა ძალიან დიდი მოწონება გამოიწვია. საფუძვლად თამაზ დუმბაძე მალე ამ ინტერვიუს შემდეგ გარდაიცვალა და თქვენ ახლა რო გელაპარაკებით, თქვენ მითხარით, რომ დაბრუნდით დაგზავნიდან უკანასკნელ გზაზე, გააცილეთ კიდევ ერთი ქართველი სახელოვანი ოფიცერი, გენერალ ლეიტენანტი ომარ ლეკვეიშვილი გარდაიცვალა. იგი იყო თავდაცვის მინისტრის მოადგილე, ეროვნული შიშროების საბჭოს დივნის მოადგილე, სამხედრო აკადემიას ხელმძღვანელობდა და ეს თაობა სამწუხაროდ ნელ-ნელა მიდის მარადისობაში. და თქვენ როგორ გაიხსენებდით, რაკი სიტყვა მოიტანა ომარ ლეკვეიშვილს, რადგან ეს მართლა ძალიან დამსახურებული ადამიანი იყო? Ну, Омар Лекоишвили, რა თქმა უნდა, სათავეებში იდგა, მაგრამ თქვენ გახსოვთ, ხო, ვაშინ იყო უშიშროების, თავდაცვის უშიშროების საბჭო,
პრეზიდენტ არსებული, რომელიც კონსტიტუციის 95 წლის კონსტიტუციის თანახმად 93-13 მუხლის თანახმად მუშაობდა და იქ იყო ერთ-ერთი მიმართულება შეიარაღებული ძალების. აი ამ მიმართულებაში ქართულ ჯარს ძალიან გაუმართლა იმით, რომ ამ მიმართულებას ხელმძღვანელობდა ბატონი ომარ ლეკვეიშვილი. უაღრესად განათლებული პიროვნება, ოფიცერი, სამხედრო აკადემია, უსასწავლებელი ჰქონდა დამთავრებული, უმაღლესი სამხედრო აკადემია ჰქონდა დამთავრებული, განათლებული წერაკი, თვის ცოდნა მარტო ამ საქმეში არ ყოფნის, ამას ჭირდება აუცილებლად ძალიან მაღალი დონის ინტელექტი. მის მიერ ჩამოყალიბებული და მასთან შეტანილი საბუთები შემდეგ ყოველთვის პოვებდა იმ გზას, რომ ის არასდროს დაწუნებული არ იყო. თქვენ გახსოვთ ალბათ, მე ერთდროს საპარლამენტო მდივნის ფუნქციასაც ვასრულებს და ამიტომ პრეზიდენტის ინიციატივით თავდაცვის სამინისტროდან მიდიოდა საბუთები და 23 კანონი არის სულ მიღებული თქვენ დღეისთვის. აქედან 21 კანონი მაშინ იყო მიღებული, აი როდესაც ჩვენ ამ თემაზე მუშაობდით და ბატონი ომარი ხელმძღვანელობდა ამ საქმეს. ის როგორც კი წამოვიდა უშრობის საბჭოს იმიდან ქართულ და განსაკუთრებით სააკაშვილის დროს, ეს სისტემა საერთოდ მოიშალა და ერთი კანონი იყო მიღებული ის, რომელიც ჯარში საზღვარგარეთ ჩვენი ჯარების გამოყენებაზე იყო და ერთი მიღებული იყო აი მერვე მოწვევის პარლამენტის სესიაშვილის მიერ, რომელიც 15 თვის სამხედრო სამსახურის ახადეს 12 თვე. Ну, ამ დროს შეარაღებულ ძალებს 300-მდე კანონი და კანონქვემდებარი აქტი შეირდება. ამ დროს მუშაობა, რომელსაც აწარმოებდა, თქვენ გასულ მაშინ საქართველო ახალი ჩამოყალიბებული იყო, როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო, იმდენი კანონი იყო მისაღები, მაგრამ მაინც ნახულობდა ამ საშუალებას ომარ ლეკვეიშვილი, რომ ეს გაეკეთებია. ბატონო გურამ, აი რაკი სიტყვა მოიტანა, თქვენ ახსენოთ ეროვნული უშიშროების საბჭო, როდესაც ჩვენ ომარ ლეკვეიშვილს ვიხსენებთ და მასთან რა თქმა უნდა ალბათ ცალკე გადაცემაც კი შეიძლება გაკეთდეს, იმდენად მრავალმხრივი პიროვნება იყო, მაგრამ სამწუხაროდ მეტი დრო არა გვაქვს. და რაკი ვახსენეთ მეთქი, ბატონო გურამ, დიდი დავაა ახლა თქვენ იცით საკონსტიტუციო ცვლილებების აი ამ ჩარჩოში, უშიშროების საბჭო ინფორმით უნდა არსებობდეს თუ არა პრეზიდენტთან, უმჯობესია იქ თავდაცვის საბჭო შეიქმნას, თქვათ როგორც ეს ლატვიაშია, თუ უნდა დარჩეს ესე, პრეზიდენტი ფიქრობს, რომ ამით მისი როგორც მთავარსარდლის ფუნქციები იზღუდება. აი სად არის სიმართლე უბრალოდ, რომელი მხარე არის უფრო მართალი ხა, პრეზიდენტი თუ პარლამენტი, რომელიც სათავეში უდგას საკონსტიტუციო საკომისიო მუშაობას? ნატალოგობა, აი ძალიან კარგი რომ ამსაკეს დაუბრუნდეთ, ჩვენი გადაცემა, აი სატელევიზიო გადაცემა, რომელიც შაბათს ჰქონდა, ჩვენ ბატონ დავით ტერზაძეს ამბიოდა თავდაცვის ყოფილ მინისტრთან ერთად და გავაკეთეთ ზუსტად ამ თემაზე გადაცემა. გეუბნით, რომ ეს კონსტიტუცია, რომელიც დღეს არის, თუმცა ერთი წინა კონსტიტუცია, ამის წინა რო იყო კონსტიტუცია, ის იყო დამარცხებაზე ორიენტირებული და ეს კონსტიტუცია, რომელიც ახლა პროექტი არის, რომელსაც ჩვენ განვიხილავთ, ეს კონსტიტუცია საერთოდ ქვეყნის დაშლაზე არის ორიენტირებული. სამხედრო ტერმინოლოგიის არცოზე უციგნური ხალხის მიერ გაკეთებული. აი მე მინდა თქვენ შეგეკითხოთ, რომ უნდა ჯარში გამოიარეთ ყველა სტრუქტურა, ყველა ნაწილში ხართ ნამყოფი, ყველაფერი გაქვს გავლენა და იცით ყველაფერი კარგად გესმის. აი თუნდაც ის, რასაც ჩვენ ახლა ლაპარაკობთ, როგორი დალაგებული სამხედრო ენით ლაპარაკობთ. აი რას წარმოადგენს ამ კონსტიტუციაში უწერია 52 მუხში პუნქტი D. უწერია, რომ ის ნიშნავს პრეზიდენტი, უმაღლესი მთავარსარდალი, ნიშნავს სამხედრო ძალების მეთაურს. ვერ მეტყვით თქვენ, იმიტომ რომ ჩვენ წარმოდგენა გვაქვს ასეთ სამხედრო მეთაური არის 20-ის, 10-ის ბრიგადის მეთაურია და შემდეგ უკვე სარდალი მიდის. სარდალი, მთავარსარდალი და უმაღლესი მთავარსარდალი პრეზიდენტი. ეს როგორ გავიგოთ რა არის? ესე იგი ეს ის დაწერა. შემეკითხე ვინ საკეთებს ამ პროექტს, მოთხოვ აი რატო დაწერეთ ას აკოლი უნდისმება ის რომ გენერალური штаბის უბროსი კი, მაგრამ გენერალური штаბის უბროს ნიშნავს ეს რა ნაკლები არის, რომ ის უმაღლესი სამხედრო ძალების მეთაურს ნიშნავს? მაგრამ ბატონო გურა, მაგ არის რეალური რა დავარქვა ამას კოლიზია. პრეზიდენტი არის უმაღლესი მთავარსარდალი, მაგრამ მთელი აღმასრულებელი ძალაუფლება აქვს პრემიერ-მინისტრს. შესაბამისად პრეზიდენტთან უშიშროების საბჭო უნდა დარჩეს თუ თავდაცვის საბჭო, როგორც ამას ახალი ცვლილებები ითვალისწინებს და ესეც რომ მოხდეს, რა აკლდება პრეზიდენტის ინსტიტუტს? რატო იქნება ის, როგორც თქვენ თქვით, დაშლაზე ორიენტირებული?
აი ზუსტად პირველი პუნქტი თქვი, რომ საერთოდ შეუსაბამობა არის ყველაფერი და შემდეგ სამხედრო საბჭო, როგორ წარმოგიდგენია თქვენ სამხედრო საბჭო, რომლის წევრები იქნება პრეზიდენტი, სამხედრო ძალების მეთაური და იქნება პრემიერ-მინისტრი. ეს არის საერთოდ ორგანო, რომელიც ომი რო დაიწყო, შემდეგ იქნება. და მანამდე პრეზიდენტი საერთოდ გაგებაში არ ხდება ჯარში. იმიტომ ჯარს მანამდე მართავს დანებებით, იგი ამ კონსტიტუციაში წერი ამ პროექტში, მართავს მინისტრიო დანებებით. მინისტრი, რომელთან ჯართან არავითარ კავშირი არ აქვს ომის დროს. გაუგებრობა უშიშროების და თავდაცვისა უშიშროების საბჭოს როლი ის მუდმივ მოქმედი კომისია იყო. მუდმივ მოქმედი. იმის საბჭოს თავმჯდომარე, რომელიც იყო, მდივანი იყო, თავმჯდომარე პრეზიდენტი იყო, უმაღლეს მთავარსარდალი ჩვენთვის სამხედროებისთვის, აი ვინც უნდა დაექვემდებაროს ვერტიკალურ ზოლს, ვინ მართავს შეარაღებულ ძალებს, სულ ერთი ეს პრეზიდენტი იქნება, თუ ეს იქნება პრემიერ-მინისტრი, მაგრამ მას სრული ძალაუფლება თავიდან ბოლომდე უკონდა ჰქონდეს, რომ პასუხისმგებლობა ჰქონდეს. ის აგებს პასუხს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობაზე. აღუწერია პრეზიდენტს უმაღლეს მთავარსარდალს. როგორ არის, როცა საზღვაო აკვატორიას ვერ ისავს, წყალქვეშას ვერ ისავს, ცას ვერ ისავს, იმიტომ რომ ავიაცია გაანადგურებს, ზღვა გაანადგურებს, წყალქვეშა საერთოდ აკუსტიკური სამსახურები და ისინი საერთოდ ვიღაცას გადაეცა, რომელიც ჯართან არავითარ კავშირში არა. აი როგორ წარმოუდგენიათ ამას? ბატონო გურამ, აი ხო თქვენ რაც ჩამოთვალეთ, ეს ნიშნავს, რომ მიუხედავთ იმისა, რომ პრეზიდენტი ჯერჯერობით არის უმაღლესი მთავარსარდალი, რაც თქვენ თქვით ეხლა, ის არ არის თავის ადგილზე და მან არ იცის არმიაში რა ხდება. ესე გამოდის მეთქი, მაგრამ ესე გამოდის თუ არა, მოდი ამაზე ჩვენ ვისაუბროთ მუსიკალური პაუზის შემდეგ. მე მანამდე რადიოსმენელებს ვეტყვი, რომ ეს არის გაცემა დაბკოლების ზოლი. პრაგის სტუდიიდან გაცემას კობალი კლიკაძე უძღვები და თბილისიდან ტელეფონის საშუალებით ჩემს შეკითხვებს უპასუხებს გენერალ-ლეიტენანტი გურამ ნიკოლაიშვილი. ჩვენ ამდენიმე წუთში დაბრუნდებით ეთერში. ზოლი ეთერში, კობალი კლიკაძე ვარ მე პრაგის სტუდიიდან და ჩემს შეკითხვებს პასუხობს თადარიგის გენერალ-ლეიტენანტი გურამ ნიკოლაიშვილი. გავიმეორებ, იგი წასულს იყო საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსი. ბატონო გურამ, აი თქვენ თქვით, რომ საქართველოს პრეზიდენტი, როგორც მთავარსარდალი, უნდა იყოს ყველაფრის საქმის კურსში, რაც შეეხება სამხედრო მშენებლობას. მაგრამ მე ჩამოთვალეთ ისეთი ფაქტები, რომ სამხედრო საჰაერო ძალების გაუქმება, სამხედრო საზღვაო ძალების გაუქმება აგერ მოხდა სადავოდ ქცეული. ჩვენ თვალწინ სულაგენ ამდენიმე თვის წინ საკადრო ოპტიმიზაცია, რომელიც არ ვიცი მერამდენეთ ტარდება, მაგრამ ყველაფერი ეს მოხდა ისე, რომ პრეზიდენტი ან საქმის კურსში არ იყო, ან მოგვიანებით ჩააღწენეს და მერე სათავეში არანაირი კომენტარიც კი არ გაუკეთებია. ეს ნიშნავს რეალურად, რომ საქართველოს პრეზიდენტის, როგორც უმაღლესი მთავარსარდალის ფუნქცია მხოლოდ ქახალძია და იქნებს ჯობდეს მართლა, რომ სწორედ ისრულება განხორციელდეს, რასაც პარლამენტი და სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისია სთავაზობს ახლა საზოგადოებას. პარლამენტი და ახაც არ არის დახვეწილი სამხედრო საკითხებზე, რადგან ამაზეა ლაპარაკი, რომ გაუგებარია ვინ როდის რა გადაწყვეტილებას ღებულობს და ამ დროს ჯარს ის აი ვერტიკალურ ქსელში ვერ მართავს, არ მართავს ჯარს. ჯართან არ აქვს კავშირები. მაგალითად, თუ პრეზიდენტს ჰყავდა თავისი სამხედრო ინსპექცია და ის ამ ინსპექციის მეშვეობით ჯარის დაწყობის გაშინჯვა შეეძლო, საბრძოლო მოქმედებებში მისი მონაწილეობის სტავლებების ჩატარება შეეძლო, დღეს ეს არაფერი არ აქვს. თავდაც სამინისტროში ინსპექცია, რომელიც ვინ რა მოიპარა, რა გააკეთა, რამდენი ნაფტი იყიდეს, რამდენი ბენზინი დაიხარჯა, ამის გაგებაში არის, მეტი არაფერში. ესე კონტროლს ვინ გაუწევს შეარაღებული ძალების დაწყობნას, ასეთი ელემენტი არ არსებობს. ჩვენი ჯარი დღეს ორიენტირებული არის მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ საზღვრებს გარეთ, აი მაგათ სამშვიდობო ოპერაციებში მონაწილეობაზე, სადაც მიდის ჩვენი ბიუჯეტის შეარაღებული ძალების ბიუჯეტის 660 მილიონი ლარიდან 20.9%. ანუ 140 მილიონი ლარი. ან აფგანეზე თქვა აფრიკაში არის საერთო სამშვიდობო ოპერაცია ნატოსთან ურთიერთობის და ასე შემდეგ. ესე იგი ვერ დაიხვეწა ჩვენ ჯარს რა გჭირდება ჩვენ ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ეს კონტინგენტი, რომელიც მიდის ავღანეთში სამშვიდობო მისიის შესასრულებლად, შექმნილი არის იმ პირადი შემადგენლობით, რომელსაც აქ ტექნიკა გააჩნია, შეარაღება გააჩნია, მატერიალური საშუალებები გააჩნია, ეს ხალხი აქედან მიდის და ის რჩება უპატრონო. ბატონო გურამ, აი მე თქვენთან ინტერვიუმდე წავიკითხე რამდენიმე საგაზეთო პუბლიკაცია და ინტერვიუ. თქვენ ერთგან ასეთ რამეს ამბობთ: არაფერია იმაზე მძიმე, როცა იცი რაღაც როგორც აკეთო, მაგრამ გაკეთების საშუალებას არ გაძლევენ. რა გავთხედველობაში?
ამაში მაგ ხელოვნებაში მაქვს ის რომ თავდაცვის სამინისტროს იმ პროფესიებისაგან რომელიც დღეს ჯარ სჭირდება ამ ჯარის გარეშე არის ძალიან დიდი 1121 ოფიცერი ну генерал мачурс багалтас генерал салухвадзе თქვენ ისნობთ ამას ამირანი ახალგაზრდა ბიჭი არის ну ბიჭი რაფერგას 50 წლის პიროვნება სადაც ეხლა დაღვინდა ის ეხლა უნდა მართავდეს ხო უნდა იყოს სარდალი ეხლა უნდა მართავდეს შეარაღებულ ძალებს თუნდა საგარო თავდაცვისა და ავიაციის სისტემას თუნდა მაგრამ ის ბიჭი ის ახალგაზრდა მზად არის დღეს რომ გენერალური штаბი მართოს შეუძლებელია გენერალური штаბის უფროსი იყოს 30 35 40 წლის აი 3 წელი გავადო გახდება 45 46 წლის ეს ახალგაზრდა ბიჭი. კარგი ახალგაზრდა არის. ლადო ჩაჩიბაიას ლაპარაკობს მე. მაგრამ მე სადღაც დავიდეს, როდესაც გენერალი ცოტა მსახურობს 63 წლამდე. სხვაჭურს გენერალი ჩაჩიბაია, ბოდნო გურამ უფრო ახალგაზრდა იყო გენერალური штаბის უფროსი. მე გაგახსენებ, თუმცა თქვენ შეიძლება ისიც 2010 წელს ის გენერალური штаბის უფროსობიდან გადააყენეს საერთოდ სამხედროდან დაითხოვეს და სამოქალაქო თავდაცვის მინისტრის მოადგილედ დანიშნეს, მაგრამ ნუ მეორე შევიდა მდინარეში, ახლა ესეთი მეტაფორული გამოთქმა რომ ვიხმაროთ, ეს მართლაც საინტერესო მოვლენაა თავის თავად და იგი არის სხვათაშორის გენერალი ჩაჩიბაი ახალგაზრდული ასაკის მიუხედავად მართლა პირველივე დღიდან ჯარშია დამთავრებული აქვს თავდაცვის აკადემიის მე მგონი პირველი თუ მეორე გამოშვება და საკმაოდ ისე ტიტულოვანია მიუხედავად ახალგაზრდული ასაკისა მე უბრალოდ ხარ ამი მინდა გითხრათ ბანდუგრამ აი ერთგვარი წენა შევნიშნე ერთგვარი გულის ტკივილი თქვენს საუბარში რომ ძველი თაობის ოფიცრები აღარ ახსოვთ, მაგრამ ახალი თაობის ოფიცრები თქვენი გაზრდილები არიან, აი პირადად თქვენი გაზრდილები არიან. რამ გამოიწვია ეს გაუცხოება, რამ გამოიწვია თაობათა შორის ესეთი დაპირისპირება? ეს გამოიწვია იმან, რომ დღეს მაგალითად ლოჟისტიკის სარდლად დანიშნეს ოფიცერი, რომელიც იყო კვილის ტექნიკი, მაგრამ სამაგიეროდ ჯარიდან გაუშვეს ბეგოიზე, თქვენ გახსოვთ ეს თქვენ ბეგოიზე გენერალური штаბის უფროსის პირველი მოადგილე და ომარ ბეგოიძე კი ინტერვიუც ჰქონდა მასთან 2 წლის წინ. და ნიკა აღლაძე, რომელსაც სრული განათლება აქვს, ჩვენი აკადემიის სრული კურსი აქვს დამთავრებული. დამთავრებული არის კემბრიჯის ორივე ეს კურსი, სრული უმაღლესი ოფიცრის ზონის კურსი, რომელიც მოვიდა ჯარში ხიდაშელთან იყავიო და ხიდაშელი მინისტრი იყო, იქ იყო თუ სასან იყო, რა მნიშვნელობა აქვს? და ეს ახალგაზრდა, ახალგაზრდა ოფიცერი პოლკოვნიკი მოვიდა თუ არა ეზორია და ესე იგი გენერალური штаბის უფროსმა მომწერაო პატაკია და მე ამათ უშვებ და გაუშვა ჯარიდან. აი რა უფლება აქვს, რისთვის გაუშვა? თუ დანაშაულია, მაშინ დანაშაულით მოსკოვის სისამართლის იქნება თუ სხვა და ისე როგორ შეიძლება გაშვება? აი ეს არის, აი გინდოდეს რაღაცის გაკეთება და ვერ გააკეთო. რატო ვერ გააკეთო? იმიტომ არის ისეთი პიროვნებები, რომლებიც ჯარში არასდროს არ უმსახურია და არიან ესე იგი რუსული სიტყვა, კარგი სიტყვა, რუსკაჩკა. საფასიდან გამოვარდა, სადაც ვიღაც ნაცნობი იყო ნეპოტიზმის, ნაცნობობის, ნათესაობის და ასეთი პრინციპით დანიშნული ადამიანები. Ну როგორ შეიძლება? Лобам, მე ვიცი თქვენ რომ არ артиллеристи, ხომ? რა თქმა უნდა. ხო, წარმოგიდგენია თქვენ როგორც ავტომობილისტი დანიშნო ბატარეის უფროსა, სარტილერიო ბატარეის უფროსა. როგორ წარმოგიდგენიათ ეს თქვენ? ესე იგი, მაშინ რა ხდება იმ артиლერიაში? ამიტომაც არის ეს артиლერია, ეს დაბალ დონეზე და თქვენ კარგად იცით, რომ სოფლიოში ერთადერთი სამხედრო სასწავლებელი, რომელიც სამთო артиლერისტებს უშვებდა, იყო თბილისის артиლერიო სასწავლებელი. სოფლიოში ასეთი არ ყავდა, ეს სასწავლებელი არის რადონგობა 1863 წელს გრიგოლ ორბელიანის მიერ, რომელმაც თქო ალესანდრე მეორეზე იმან დაუშვა და შექმნეს ეს სასწავლებელი. არის უკვე 154 წლის. მაინდამაც წავიდა პრეზიდენტი იმაში გორში აკადემიაში და გილოცავთ 26 წლის თავს. მაგრამ ეხლა ეს აკადემია იქ თქვა საერთელი კედლებია და საარტილერიო სასწავლებლის ბაზაზე არსებული ეროვნული თავდაცვის აკადემია ეხლა იმყოფება გორში ბატონო გურამ. ეს ადმინისტრაციულს უნდა უთხრა ჩვენ. და ეს მოხდა მიხეილ სააკაშვილის პრეზიდენტობის დროს. ხო, ეს იყო უდიდესი დანაშაული. ის უნდა დაბრუნდეს თავის კედლებში. იქ აღბილი არის თქვენ კარგად იცით, თქო მარტო საბჭოთა კავშირის გმირი ამ სასწავლებელს, რომელიც მე დავამთავრე. 66 საბჭოთა კავშირის გმირი ხავს. 500-მდე მეფის რუსეთის გენერლებია გაზრდილი. და საბჭოთა გენერლებზე ლესენიძებზე და იმაზე ახლა თუმცა ლაპარაკი იმდენია ბაბა მარშლები და ისინი ხავს. ნუ როგორ შეიძლება ასე უბრალოდ გადააგდო ეს ყველაფერი, ვითომ ზარაფერი არ იყო. და დააბრალო რაღაც ბოლშევიზმი და რაღაც ხო სკოლა იყო. артиллерийская школа, რომელსაც ამერიკელები დღეს ამ სკოლის მიერ გაკეთებულ სროლის წესებს სამთო თასო გადაუფრენ სახლზე ვიდან ყოველ მარტივული სროლაცია. ის მთელი მსოფლიო იყენებს ამას.
მე შევახსენე პრადიუსერებს, რომ მესაჟი გადაცემა დაბკული ბისტოლი პრაღის სტუდიაში მიკროფონთან კობალი კლიკაძეა, ჩემს ეკითხებს პასუხობს თბილისიდან თადარიგის გენერალ ლეიტენანტი გურამ ნიკოლაიშვილი. ჩვენ განვაგზობთ საუბარს ახალი ამბების გამოშვების შემდეგ. შემიძლია შევიძლო ხაზები, მაგრამ რუსული პოლიტიკა, რომელიც განხორციელდა. პირადი ისტორიები და პოლიტიკური ნარატივები საკმაოდ განსხვავებულია და სხვა სურათს იძლევა. კონფლიქტისა და ომის ამბავი რადიო თავისუფლების პროგრამაში გადაკვეთის წერტილი. გადაცემა მზადდება ბერქოფის ფონდთან თანამშრომლობით. უსმინოთ ყოველ სამშაბათს საღამოს 7 საათიდან ახალი ამბების შემდეგ. საქართველოში 19 საათი და 30 წუთია. ახალი ამბების მოკლე გამოშვების დრო რადიო თავისუფლების ეთერში. შეერთებული შტატების სამომთქმელთა პალატის 30-მა წევრმა პრეზიდენტ დონალდ ტრამპს მიმართა საქართველოს მხარდამჭერი წერილი. შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის დიპლომატიური ურთიერთობის 25 წლისთავისა და მტკიცე სტრატეგიული პარტნიორობის აღსანიშნავად. საქართველოს ტერიტორიაზე არ შეუშვეს რუსული მოტოკლუბის ღამის მგლების წევრები. ექსტრემისტული და ნაციონალისტური განწყობების გამო ღამის მგლებს თავის ტერიტორიაზე შესვლა უკრძალა არაერთმა სხვა ქვეყანამაც. რუსეთის ცენტრალური საარჩევნო კომისიის განცხადებით პოლიტიკოს ალექსეი ნავალნის ამჟამად არ აქვს არჩევნებში კანდიდატად მონაწილეობის უფლება, რადგან ძალაში შევიდა სასამართლოს გადაწყვეტილება კომპანია კიროვლესის სახსრების მითვისებაზე. დღესვე უფრო ადრე კიროვის საოლქო სასამართლომ ძალაში დატოვა წინა ინსტანციის სასამართლოს ვერდიქტი პირობითი საშელი ნავალნისთვის და ბიზნესმენ პიოტრ ოფიცეროვისთვის. რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმირ პუტინმა თურქ კოლეგასთან რეჯეპ ტაიპ ერდოანთან შეხვედრისას თქვა, რომ ორი ქვეყანა მუშაობს ურთიერთობის სრული ფორმატით აღსადგენად. ბაქოში განახლდა სასამართლო პროცესი 5 დამოუკიდებელი საინფორმაციო საშუალების, მათ შორის ჩვენი რადიოს აზერბაიჯანული სამსახურის ვებსაიტების შესახებ. ქაბულში 8 ადამიანი დაიღუპა და 28 დაიჭრა ნატოს დაჯავშნულ კოლონაზე თავდასხმის შედეგად. ბრიტანეთის მინისტრი, რომელსაც ევროკავშირიდან ბრიტანეთის გასვლაზე მუშაობა ევალება, დევიდ დევისი აცხადებს, რომ ლონდონი ევროკავშირს არ გადაუხდის 100 მილიარდ ევროს ბრექსიტისთვის. ეს იყო ახალი ამბების მოკლე გამოშვება. ის მარიამ ჭიაურელმა გაგაცნოთ. ლაპარაკობს რადიო თავისუფლება. და გაცემა დაბკოლების ზოლი დაბრუნდა ეთერში. ჩვენ საუბრობთ საქართველოს შეიარაღებული ძალების 26 წლისთავზე გურამ ნიკოლაიშვილთან ერთად, თადარიგის გენერალ ლეიტენანტთან ერთად. ბატონო გურამ, განვაგრძოთ საუბარი და მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ გვინდა გავიხსენოთ და შევაჯამოთ 26 წელი დღევანდელობა, სათქმა უნდა, გვერდს ვერაულით, მაგრამ მაინც ერთი ორი ისეთი სასახელო მომენტი რომ გავიხსენოთ. აი, აფხაზეთის ომი დაიწყეთ საუბარი. ქართული артиლერია აფხაზეთის საომარი კონფლიქტის დროს ერთ-ერთი ყველაზე უფრო ძლიერი ძალა იყო, რომელმაც სოხუმის დაცვა შეძლო, მიუხედავად იმისა, რომ უთანასწორო იყო ეს ბრძოლა. აი, იმ თაობიდან მე მახსოვს გენერალი ჭოჭუა, გენერალი ქვარაია. სად არიან ახლა ისინი? როგორი артиლერიის მდგომარეობა ახლა? ის ისევ დამტყველი ძალაა თუ მაგალითად ის ახლა რაღაცნაირად ჩაანაცვლა სხვა უფრო მაღალი ტექნოლოგიური სამხედრო სეგმენტი? ნუ артиლერია საერთოდ ასე ადვილად არ იცვლება, როგორც უნდა გვინდა, მაგრამ ის რაც ახალი არის, ისეთი ძალიან მიუწვდომელია ჩვენი საფინანსო საშუალებებისგან, რომელიც ჩვენ გვაქვს. ამიტომ რა თქმა უნდა, მე მინდა გავიხსენო 15 მარტის 93 წლის იმ დაცვის დრო, როდესაც სოხუმს იცავდა ქართული артиლერია, რუსა ისავდნენ მოტომსროლელები, ბატალიონები, საერთო საჯარისო სისტემა, რომელიც იყო განლაგებული.
მინდა ერთი ვთქვა, ბატონო გოვარომ, артиллерия, რადგან და კომპლექსი თელი ქართველები უმეტესობა ვინც კი ჯარში მსახურობდა, საბჭოთა ჯარში იყო, თბილისის უმაღლესი საარტილერიო სასწავლებლებში დამთავრებულები და ამიტომ ჩვენ არ გაგვიჭირდა ეს საარტილერიო თქვათ ზღუდეს გაკეთება, რომელიც ჩვენ შეძლებდი და გავაკეთეთ. გარდა ამისა, მე მინდა კარგად როგორ მოიხსენიო ის გმირები, რომლებიც დაიღუპნენ იქ. ძალიან ბევრია ის ადამიანები, რომლებსაც ჩვენ ვიხსენებთ. ჩვენ დავდივართ მათ საფლავს გენო ადამია, პაატა და თუაშვილი. ჩვენ დავდივართ და ნახულობთ ავთოცხიტიშვილი, რომელიც არის ვიხსენებთ მათ მიერჩატარებულ ბრძოლებს. ჩვენ ვიხსენებთ ოჩამჩირის მიმართულებას, ჩვენ ვიხსენებთ სამაჩაბლოში დაღუპულებს. რატომღაც აი 2008 წლის შემდეგ მათი გახსენება რა თქმა უნდა არ ხდება. თუნდაც აი ესეთი იმით რაც ხდება. აი მე გეტყვით ერთ რომ არცერთი ვეტერანი ამ დღესთან დაკავშირებით არ საღლუმებს არ 26 მაის დარწმუნებული ვიყავით ჩვენ შეხვდებით დავილაპარაკეთ რომ არავინ არ იქნება მიწეული თქვა ამ დღესასწაულებზე და აღნიშნული არ იქნება რომ დააჯილდოვონ ისინი რაღაც მედლებით ორდენებით და ასე შემდეგ. თუმცა ბატონო გურამ, როდესაც 26 წლისთავის საზეიმო ღონისძიების ქრონიკას ვადევნებდი თვალს, პლაცე სახელმწიფოს ხელისუფლების პირველ პირებთან ერთად იყვნენ ვეტერანები, ვეტერანთა დეპარტამენტის წარმომადგენელი, ამ დეპარტამენტის გენერალი ვოვა იმნაძე ხელმძღვანელობს, ის თქვენი მოადგილეც იყო და იმთავობის ოფიცერია, რომელიც აი ამ ბოლო წლების, ბოლო ათწლეულის ტრანსფორმაციაში და ამ გამუდმებულ აი ამ რეორგანიზაცია ოპტიმიზაციის პროცესში რაღაცნაირად გაირიყა. აი რატომ არ შეიძლება ვთქვათ ამ შემთხვევაში ვეტერანთა დეპარტამენტმა იყოს რაღაცნაირად ინიციატივა, რომ აი თქვენ და თქვენნაირი დამსახურებული ოფიცრები არ გნობდეთ თავს რაღაცნაირად გარიყულები და არ იყოთ გუნატკენები. ცდილობს ვეტერანთა დეპარტამენტის უფროსი ბატონი ვოვა იმნაძე, რომ გააკეთოს შექმნას აი ამ ვეტერანებისათვის რაღაც დამატებითი თქვა და ესეთი დახმარების საშუალებები, მაგრამ ეს არ გამოდის, იმიტომ რომ შარშან ბიუჯეტი იყო 7 მილიონი, წელს ეს ბიუჯეტი ვეტერანების არის 6 მილიონი. და ეს თაობები მიდის და იცვლება, მაგრამ ის რაც შექმნა, რაც იქნა გაკეთებული, თქვენ გახსოვთ გენერალი ბაიაზე, რომელიც რაც იმეს აკეთებდა, როგორ იმაშებოდა, თქვენ გახსოვთ გენერალი თავაზე, თქვენ გახსოვთ ეს ყველას მელო თამაზ დუმბაზე, მე გეუნებით ეს გელა ლანჩავ, რომელსაც სამი ვახტან გორგასლის ორდენი აქვს და მათ როგორც სტატუსს ეკუთვნის ძერფიც იქ სადაც დაიბადნენ და გაიზარდნენ, ნუ რაღაც ან ქუჩა ან სახლზე ნუმარიალური რაღაც დაფა გაკეთეს. აი ბატონო გურა, მაგ პლეიადიდან აი რაღაცნაირად იცი როგორ დავაქვს მისტიკურია ჩემთვის აი გენერალი ანატოლი კამკამიძე, რომელიც დიდი იმით ჩამოიყვანეს იმედებით მახსოვს, ეს ჯერ კიდევ აფხაზეთის ომის დროს ძალიან მაგარი გენერალი იყო თავისი ბიოგრაფიით, ის იყო ძალიან კაი პროფესიონალი, მაგრამ საქართველოსია ქართულ ნიადაგს ვერანაირად ვერ მოერგო. არა, მასი არ არის. მე ახლა ბევრი ის არის და შემიძლია მე თალკე დაგალაპარაკოთ, იმიტომ მე ვიყავ მთავარი ოპერატიული სამართლოს უფროსი და ის იყო შეიარაღებული ძალების სარდალი. და პირდაპირ კავშირი მქონდა, მე დავყვებოდი პირდაპირ ყველა იმძეზე, იმიტომ ოპერატიული ეს ოფიცრებს გარეშე მას არ შეეძლო, რუკები იყო, გაცლები იყო საჭირო, ბევრი რაღაცა ისეთი მას ახლა რომელიც მარტო მე მქონდა, მე სხვას ვერ ეხნებოდა. ამიტომაც უჭკვიანესი ადამიანი, განათლებულზე განათლებული ადამიანი, ბრძოლებში ჩამოაყალიბა ჯერ არც კორპუსი იყო, არც ბრიგადები, ეს ბრიგადა 23 სოხუმის ის მიერ ჩამოყალიბებული გაკეთებული, ამიტომ ის დანაყოფები რაც იქ იყო, ეს გაუგებარი დანაყოფები იყო. მე მასოს მთელი ღამე გაატარეს ოჩამჩირეში სამიძენ და იმან ჯაბა იოსელიან, მე იმის გამაჩი რომ კამკამიძე ეუნებოდა ყველა ხვედრიონელი კომისარიატიდან უნდა იყოს გაწეული ჯარში, ამიტომ რომ რო დაიღუპოსო მე ვერსად ვერ ნახავ კანონსო, რითაც უნდა აუნაზღაურო საპენსიო დახმარება და რაღაცა გაუწიო იმასო. კაცი, რომელიც ყოველთვის ყველაფერზე ცდილობდა. ეს არის ის ერთადერთი კაცი, რომელმაც ჩამჩირეში, როდესაც მე მოხსენება გავაკეთე რა უნდა გაკეთებულიყო, რა იყო საშუალებები და შევარდნაძე იქ ისმენ და მოხსენებას, იმ ვაკეთე პარჩელის მიმართულებაზე და სხვა. ესე იგი, ნუ ვან კავშირში შევარდნაძე სხვა, რომ ნუ ასე არ გამო ამდენი საშუალებები არ აგვახსო. ნუ სხვა რაღაცა კიდე შევთავაზ ასეთიც არ გამოვავასებს. და კამკამიძე ბერდავე რუცხა შევარდნაძე. თქვენ თუ ომი არ გინდოდათ, მე აქ რატო მიზახოდითო? Если вы не хотели воевать, так зачем же вы меня сюда позвали? Да цави, да?
Ара ertavida gera, es iqo dekemberši da generalleban datseres didi tserili mimartes baton Eduard Shevardnadzes ro unda damtavdes es omi da davitqot rusertan tvitsari unda ipos qolas gamoqenem tam dalageba, imto sabdolo moqendebis chatareba is sheizleba, is ar sheizleba, is gavaketot, is ar gavaketot, asi ar gamoqo. Es esafri es 92 tslis dekemberi iqo. Generalima datseres tserili amtseres me korrektirebas me ukatsebdi rusul kartulas me tserdi, akhle isin generalebi iqo, me polkovniki iqavi da imashi da mimartes es qolaferi Eduard Shevardnadzes ro daemtarebia tomi da generalebis ai aseti es iqo generali Gujabidze, es iqo Leri Abashidze, es iqo Gomelauri iqo generali, es iqo Tavazi ariqo ik და კიდე ვიღაცები იყო ხო და მაინც ალბათ არ მახსოვს ბოლომდე ისინი არ გავიხსენებ მაგრამ ამათმა მიმართეს ეს იყო დეკემბერში ამას შევარაიმეს გამგამიძის გამოსვლის შემდეგ მაგრამ მე ნახეთ აი ნებისმიერ საბუთში უკვე ერთ-ერთ გენერალს ვერ ნახავთ იქ უკვე იანვრის ბოლოს უკვე არცერთ მიიყვნენ ეს გენერალები მაგრამ მათ არავინ არაფერს არ ეკითხებოდა არაფერზე ისინი არცერთ არ იყვნენ მიშეული აი ასეთი რაღაცა მოხდა და ბანუ გურამ აი კიდე დაუსრულებელი სპეკულაციების თემა არის სოხუმის დაცემის წინ რუსეთის სამდლობის შემოთავაზება რომ დივიზიას ჩააყენებდა გუმისთაზე საქართველოს უნდა შესულიყო სანაცვლოდ დსთ-ში და სოხუმში იქნებოდა საქართველოს ხელისუფლება კონფლიქტის ზონა ესე რომ წარმოვიდგინეთ იქნებოდა გუმისთაზე და არა მე როგორც მოხდა უკვე გალში რო გადმოვიდა და თითქოს აი აქ გარკვეული სამხედროები დაუპირისპირდნენ შევარდნაძეს ანუ პოლიტიკურ ხელმძღვანელობას რომელსაც სურდა ომის იქ დამთავრება გუმისთაზე აი იქ მართლა რა მოხდა შეგიძლიათ ვთქვით რასაც ამბობთ ის რომელიც შეტევა როცა დაიწყეს უკვე რუსულ მომხარემ და იმიტომ რომ ჩამოვიდნენ რომ გუმისთაზე დაეყენებინათ მეშვიდე დივიზიის მეშვიდე საპარაშუტო სადესანტო დივიზიის პოლკი 355 პოლკი იყო მისი ისინი რომ ჩაეყენებინათ იქ მათ ერთი ბატალიონი ყავდა ბშბერი სოხუმში იდგა რუსების ომის დროსაც ტერორის საომარ მდგომარეობას საომარ მოქმედებებს ეწეოდით შერის მასში რა ქვია ლაბორატორიაში იქაც მათი ხალხი იდგა როდესაც ჩამოვიდნენ ისინი სოჩიდან აი შევარდნაძე იყო იმ ჩვენი კორპუსის შტაბის მისი შტაბინა იქონდა ჩამოვიდა იქ და მეკითხება აიო ჩვენი გრაჩოვმა შემოგთავაზაო რომ ჯარები ჩავაყენოთ ასე რომ შევწუთოთ საბოლოო მოქმედებებიო და შენ რას ფიქრობო მოთქვა აუცილებლად სატრაფოდ უნდა ჩავაყენოთ იქ და რუსებმა ბოლოს რადგან ისინი არიან შრომავლები ბოლოს თავისი ისინი ამოცანა შეასრულონ და მერე მოლაპარაკდება რაღაცა დალაგდება გაკეთდება დავაბა ვინ იყო ამის წინააღმდეგი ბატონო გურა აი გეტყვით ახლა აიღო ეს ყველაფერი იმან შევარდნაძე ვიქვი იმ კაბინეტში დიდი ალუმინის ჩემოდანი ჰქონდა იქ სატელიტური კავშირი იყო ეს გახსნეს შეაერთეს გრაჩოვს დაუკავშირდა და გრაჩოვი ეუნება მას ერვარდან ბროსის გეთ я уже дал отбой ესე იგი ეს ოპერაციის ის და მოახსენე უკვე ელსინს რომ შო ეს ვარიანტი არ გავიდაოთ არ უნდა თუ ასეთი ისენია და მე მოახსენოთ ეხლა თქვენ თუ გინდათ ეს განაახლოთო მე აღარ დაურეგავთ თქვენ თვითონ დაურეგეთო იმასო ელსინსო ну მაგრამ არ დაურეგ ამ თემაზე არ დაურეგ და მაგრამ სადღაც რამდენიმე დროის მონაკვეთის გავლის შემდეგ დაურეგ და როდესაც ბომბავდნენ უკვე სოხუმზე იმას მაშინ უკვე დაურეგ მაგრამ სხვა თემაზე იყო ლაპარაკი ალბათ სხვა გადაცემის ის იქნება და მე ამ მგონია რომ ამ ფორმატში ახლა საინტერესო იყოს ამ თემაზე ლაპარაკი იმიტომ დრო ცოტა არის და ვერ გახსნი ყველაფერს რაზე იყო ლაპარაკი ისი გადაწყვეტილებოდა ვიცი იყო ის ხელმძღვანელი რას ნიშნავს ისი გადაწყვეტილება იყო მე პირდაპირადაც ასე თუ არის უმაღლესი მთავარსარდალი ვის არ დაწაიყვანოს იქ კუტუზომა ხო გასულ როგორ მიიღო გადაწყვეტილება ყველა წინააღმდეგი იყო მოსკოვის დატოვებას და მან ერთადერთმა მიიღო გადაწყვეტილება ყველას მოუსმინა და გააკეთა ისე და სწორი იყო ახაც თუ ის ფიქრობდა რომ სწორი იყო ისე რომ გრაჩოვს უნდა ჩაეყენებინა უნდა ჩაეყენებინა ან მაშინ დაერეგა აქეთ რაცისთვის იქ ვერ გადაწყვეტეს იმათმა ვიცი ანუ ისო თითქოს შევარდნაძეს ზოგიერთმა სამხედრო ხელმძღვანელმა ლაპარაკოვენი ყარყარაშვილზე ბათიაშვილზე ულტიმატუმი წაუყენესო თუ რუსები შემოა გუმისთაზე ჩვენ მაშინ პოსტებს დავტოვებთ ეს არ იყო ამის მიზეზი ну да это я про бизнеси გადაწყვეტილება თუ სწორი იყო გადაწყვეტილება რომელიც უნდა მიიღო და სწორი გადაწყვეტილება იყო ის რომ ჩაეყენებინათ ისი რუსები თქვათ რუსეთის ისინი სადესანტო ნაწილები და ამას ფიქრობს ისტორია რაღიმ და მიიღო ეს გადაწყვეტილება და ჩაეყენა ისი უმაღლეს მთავარსარდალი მაგრამ რადგან გადაწყვეტილება მიიღეს რომ არ ჩააყენეს ისინი მაშინ ეს ყველაფერი არაფერს ფაში არა არის ყარაშვილი და არც ის რა ქვია მათიაშვილი და ვიზეს ლაპარაკობენ
რადიოს მსმელებს შევახსენებ, რომ ეს არის გაცემა დაბკულების როლი. პრაღაში მიკროფონთან კობალი კლიკაძე ვარ. თბილისიდან ტელეფონის საშუალებით ჩემს შეკითხვებს პასუხობს გენერალ-ლეიტენანტი გურამ ნიკოლაიშვილი, წარსულში 90-იან წლებში საქართველოს შეიარაღებული ბრძოლების გენერალური შტაბის უფროსი. ამჟამად თადარიგის გენერალ-ლეიტენანტ გურამ ნიკოლაიშვილს დამოუკიდებელ ტელეკომპანია ობიექტივზე მიყავს სამხედრო პროფილის გადაცემა სახელწოდებით სივი პასენ. ჩვენ დავბრუნდებით ეთერში მუსიკალური პაუზის შემდეგ. და გრძელდება გაცემა დაბკულების როლი. გურამ ნიკოლაიშვილი, თადარიგის გენერალ-ლეიტენანტი პასუხობს ჩემს შეკითხვებს. ანუ გურამ, აი არის ასეთი მოსაზრება, რომელსაც ხშირად წააწყდებით ამას ომებთან დაკავშირებით. ეს იქნება აფხაზეთის ომი, შემდეგ სამაჩაბლო, ან ეხლა 2008 წლის ომი, რომ როგორც ჭკვიანურად არ უნდა მოქცეულიყო საქართველოს ხელისუფლება წინდახედულად, მიზან დასახულად, იმ შედეგს მაინც ვერ ავიცილებდით, რუსეთი მაინც მოგვატყუებდა და იქნებოდა იგივე შედეგი, რაც იყო. ანუ ვერ ავიცილებდით ვერცერთ უბედურებას, ვერცერთ ხაფანგს ვერ ავიცილებდით. რაღაც ფატალისტური დამოკიდებულება. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, შეიძლებოდა აი ეს ისტორიული საბედისწერო ნაბიჯები თავიდან აეცილებინა საქართველოს ხელისუფლებას? როგორ შეეძლო? დასაჭიროც იყო ამის გაკეთება. ზუსტად სისუსტე ჩვენი ინდროინდელი ხელმძღვანელობის ყველა ეტაპზეა ლაპარაკი, რომ თავიდან ვერ აეცილა ომი, ვერ შეძლო დალაპარაკება. აი რამდენი ოფიციალური ვიზიტი ჰქონდა ქართულ მხარეს, ვთქვათ 94 წლის, და როდესაც ელცინი ჩამოვიდა და 95 წელს როდესაც ჩამოვიდა ჩერნომირდინი და ჩარჩო ხელშეკრულებას რომ მოაწერეს ხელი, იმის შემდეგ რამდენი ვიზიტი იყო ოფიციალური? არც ერთი. ამიტომაც იყო, რომ ვერ დაელაპარაკენ, ხდებოდნენ მხოლოდ სამიტებზე, დსთ-ს სამიტი იყო თუ რაღაცეები იყო ისეთ რაღაცეებზე, სადაც ესე იგი ეს ფორმატი არ იყო ორი ქვეყნის ორფრი, ვთქვათ, ესე რა ქვია, მოქმედების ფორმატი. იყო მხოლოდ ხო საერთოში რაღაცა ხელს მოაწერ. როგორ არ შეიძლებოდა? ჭკუ არ ყოფნიდა თუ განათლება არ ყოფნიდათ ეს ყველაფერი? მაგრამ აი არ გააკეთეს ეს ყველაფერი. ის რაც გასაკეთებული იყო, ის არ გააკეთეს. ვერცად ვერ ჩამოყალიბდა. აბა ჯარი როგორ ჩამოყალიბდა? ხო ხედავთ, ეს სანამ სამხედროები მართავდნენ, ბალახდა ეს ყველაფერი რაღაცნაირად სისტემაში მოვიდა. როგორც კი სამხედროები სხვა რაღაცა გააკეთეს, შეიძლება ჯარი მართოს ადამიანმა, რომელსაც ჯარში არ მსახურია. ბანო გურამ, აი რა მოხდა მე აფხაზეთის ომის შემდეგ, როდესაც სამხედრო პროკურატურას ალი შუშანაშვილი იყო სამხედრო პროკურორი, დაევალა რომ დაეწყო სისხლის სამართლის გამოძიება, დაეწყო მოკლება ომის მარცხისა. უამრავი ოფიცერი და გენერალი დაიკითხა, მაგრამ მე ამ საქმეს არ მიეცა მსვლელობა. ისევ და ისევ გავრცელებული მოსაზრება ასეთი, რომ ყველაფერი მიდიოდა უმაღლესი მთავარსარდლის პასუხისმგებლობამდე. ესე იგი, ალეშო შანაშვილი უპატიოსნესი, უგანათლებულესი პიროვნება იყო. ძალიან ჭკვიანი კაცი იყო და ძალიან თანაც ფეხით არის მოვლილი, სოხუმი, ოჩამჩირე, სამეგრელო, ყველა ეს სადაც ბრძოლები მიმდინარეობდა, ფეხით არის მოვლილი ყველა ეს ადგილი. ამიტომ ალეშო შანაშვილი როდესაც აკეთე, მე ვიყავი ერთი ხუჯერ თუ ერთჯერ ამ იმაზე, სადაც ის ამ რუკებს ულაგებდი, გათვლებს უკეთებდი, იმას ვაკეთებდი, რა ქვია, თანაფარდობის, ნუ რაც ჯარში არის, რა საჭირო ჯარისთვის რაც არის. ალეშო შანაშვილი დაემართა ზუსტად ის, რაც დაემართა ანატოლი გამგამიძეს, რომ მიუღებელი ის გახდა, რადგან ის არეთანხმებოდა ამ აზრს, რა აზრს ჰქონდა უმაღლეს მთავარსარდალს ჩამოყალიბება. რა უნდა და ჯარი რო შევიდა აფხაზეთში, როგორ შეიძლება რკინიგზის თუ რაღაცა დაწყება საბრძოლო მოქმედები, სადაც შენ გარკვეული არ გაქვს ურთიერთობა იმ ქვეყანასთან, რომელსაც ინტერესი აქვს ის? ეს არის უდიდესი დანაშაული, უდიდეს, რომელიც მან ჩაიდინა შევარდნაძის იმ მთავრობამ, თვითონ შევარდნაძის ხელმძღვანელობით. შევარდნაძე, როგორც კი მოგითხოვა ალეს შანაშვილმა, მისი აი რაგვითა თქვათ, აი ესეთი სიტყვა დაკითხვა, ხო, აი იმ ომთან დაკავშირებით, როგორც კი ეს შესთავაზა, რომ ეს ასე არის გასაკეთებელი, მის შემდეგ შანაშვილი არავის არ უნახია იმ მთავრობის იმაში სამხედრო პროკურორად. ბანო გურამ, ამის შემდეგ იყო რუსეთის სამშვიდობო მანდატი რო ამოქმედა გალში. თქვენ პირველი სარდალი იყავით საქართველოს მხრიდან, მახსოვს. თქვენ გენდებოდათ პრეზიდენტი ედუარდ შევარდნაძე, მაშინაც ასეთი აზრი ჰქონდათ, როგორც ახლა თქვით თქვენ, და აი როცა ის ისმენდა, როცა ამას ეუბნებოდით პირნათლად, რას გასუხობდათ? ის ითიხსნიდა ამას რაღაც პოლიტიკური კონიუნქტურით, გარეძალების ზეწოლით თუ რაღაცა კიდე, რა ვიცი, სხვა მოტივით? როგორ ფიქრობ, ისეთ ესე იგი ეს საბრძოლო მოქმედებებში, აი როდესაც ჩაიწვიეს როკიტოვანმა წაიყვანა ის ყველაფერი, მაგრამ არ მიიღეს თავის დროზე, აი თქვენ ლაპარაკობთ, აი რატო მინისტრება მიიღესო და არათქმევინეს შევარდნაძე რაღაც ჩვენ წავალწამოვა? ის იყო უმაღლესი მთავარსარდალი და ისაგებდა პასუხს, და იმას უნდა მიეღო გადაწყვეტილება. მე
და თქვენ ბატონო გორგოს სამხედროებმა ვიცით ეს ხო? ვინც რა არ უნდა შეგთავაზოს, გადაწყვეტილება თუ მიიღო ამ კითხვებს, ამ გადაწყვეტილებას მეტაური უმაღლესი მთავარსარდალი, ხო? მაგრამ მაშინ ხო ტრიუმვირატი მართავდა ბატონო გურა, მე ხარ ჩვენ ზუსტად პრეზიდენტის ქახალძე დაწერილ უფლებამოსილებაზე და რეალურ ძალაუფლებაზე ვილაპარაკობდით, ხო, როცა მარგველაშვილის საპრეზიდენტო ძალაუფლებაზე ვილაპარაკეთ. მაშინ როგორი იყო? კი იყო სახელმწიფო მეტაური, მაგრამ ძალაუფლება მას ჰქონდა თუ იმ ტრიუმვირატს იგუაკიტოვანი ოსელიანს? ესე იგი, ეს ტრიუმვირატი ყველა იყო გაგლეჯილი, აი როგორც რუსული ისა კრილოვის იგი რა ქვია ლები ტრაგდაშუტკა. დიახ. ყველა თავისი მიმართულებით რაღაცას ეწეოდა. კიტოვანს არ მოწონდა რასაც აკეთებდა ჯაბაიოსელიანი. ჯაბაიოსელიანს არ მოწონდა რასაც აკეთებდა კიტოვანი და კიტოვანი და სიგუა ერთად იყო შეგრული შევარნაძე სულ ცალკე იყო ჯაბაიოსელიანი. სხვათაშორის ჯაბაიოსელიანის აი ეს აზრები რაც აფხაზეთთან დაკავშირებით იყო, საღი აზრები იყო. მე ხო არაერთხელ მომისმენია კამათი როდესაც ედუარდ შევარნაძეს ეუბნებოდა რომ დამთავრდეს უნდა უნდა შევწყვიტოთ ეს ყველაფერი რატო აკეთებთ ასე რატო არ არის ის გადაწყვეტილება რომელიც ესე იგი ღებულობ საბჭო და არა ერთპიროვნულად კიტოვანო წაიყვანა ჯარი ის შეეკითხა რა ის არაფერი არ შეეკითხა ჯაბაიოსელიანს სხვათაშორის სამი განზომილებაში მის წიგში აქვს ეს ნათქვამი რომ იგი წინააღმდეგი იყო აფხაზეთში ჯარის და საერთოდ შეარაღებული ძალის შეყვანის წინააღმდეგი იყო ჯაბაიოსელიანს თავისი შეცდომებიც ჰქონდა სხვათაშორის ჯაბაიოსელიანი არის ის ადამიანი რომელიც თავის შეცდომებს შემდეგ შეეძლო ეღიარებინა რომ შეცდომა დაუშვა მაგალითად იმ სამ გამოზომილებაში თქვენ რომ ამბობთ ახლა მისი დაწერილი წიგნი ჩემზეა ცოტა აუგად ნათქვამი სადაც მე შევეწინააღმდეგე მას სამეგრელოში მოქმედებასთან დაკავშირებით მაგრამ შემდეგ გავიდა დრო და დიდ იმაზე შეკრება იყო და იქ ბოდიში მოიხადა არ ვიხარია თალია ამას ესენი ვერ აკეთებდნენ. არც უნდოდათ ამის გაგება, რატო არ უნდოდათ ეს რთული გასარკვევია, იმიტომ მე როგორც ვფიქრობ, ეს ტრიუმვირატი არ იყოს, ეს პარტეტი იყო უფრო, რომელიც ესე იგი ეძებდა ყველა თავთავისთვის ძალაუფლებას. ამან დაღუპა ეს ყველაფერი, მე სანამ ყველა არ გადაცვეს ციხეში, ერთი არ ამოვიდა ზევით და შემდეგ ესე იგი ხო ხედავთ როგორ წავიდა ყველაფერი. შეცდომები დაშვებული არის ძალიან ბატონო გობა, ყველაზე მეტი იმასა რომ საქართველოს ვერ არის და თავისი და იმის ხელმძღვანელებმა ვერ არის და თავი საბრძოლო მოქმედებებს. ყველა საბრძოლო მოქმედება რომელიც იყო ჩატარებული, რა თქმა უნდა, იყო აი როგორც ლიდელგარდი ამბობდა, ესე პირდაპირი და არაპირდაპირი სამხედრო მოქმედებები, არაპირდაპირი რუსეთი ვიღაცას რაღაცას დააპირისპირებდა საქართველოს, საქართველოს ვისაც რუსეთი დააპირისპირებდა, იმასთან ომობდა, მაგრამ იმის უკვე რუსეთი იდგა. ისტორია, რომლის სოციალური მატიანეს თქვენ ხართ, არმაძებს საშუალებას დავსვა წერტილი ჩვენ საუბარში, მით უფრო რომ თქვენი კარიერა მთავრდება 1999 წელს, ზუსტად პრეზიდენტ ედუარდ შევარდნაძის პრეზიდენტობის დროს, როდესაც სამხედრო ექსპონატები ბრუნდებოდა რუმინეთიდან ექსპომილ 99-ის გამოფენიდან, იქ მოხდა გარკვეული სკანდალი რუსეთში, დააკავეს, მაშინ რუსეთიდან მოდიოდა თვითმფრინავი, რომელშიც იყო ეს ექსპონატების და ამას მოყვა ის, რომ თქვენ ჩამოგაშორეს, მაშინ სამხედრო წარმომადგენელი იყავით ამ თანამდებობას და საერთოდ შეიარაღებულ ძალებს. გაქვთ თუ არა წენა ამის გულისთვის? რატომ მოიქცა ესე პრეზიდენტი შევარდნაძე? არა, წენა რა თქმა უნდა არ მაქვს, არ მაქვს წენა, იმიტომ რომ უბრალოდ მართალი ვიყავით, შემთხვევის არაფერი კავშირი არ ქონდა ამ იარაღს, ამ გამოფენას, იმიტომ რომ გამოფენაზე იარაღი თბილისიდან წავიდა თურქეთის გავლით, ბულგარეთის გავლით, უნგრეთის გავლით და ჩავიდა რუმინეთში. და ყველა სახელმწიფოსთან იყო შეთანხმებული, რომ ასეთი იარაღი მიდის გამოფენაზე. იარაღიც იყო ისეთი, რომ სალაპარაკოც გაართულია. BM-37 არის ბატალიონი მინამიოტ 37-ო გოდა აბრასა. ამას რა გამოფენაზე წავება უნდა და ჩემთვის გაურკვეველია. და ყველა იქ რაც შეარაღება და რაღაცები იყო კოლხური მალამო და ასეთი რაღაცა, ნუ არ შეიძლება სამხედრო რაღაცა დავარქვათ მას. ჩაიდან ეს რუმინეთში, ჩატარდა ეს ბატონი ქათამაძე გაყვა მას, მინისტრის მოადგილე. გრიგოლ ქათამაძე ჩაედა, ხალხი ექსპერტები და ვიღაცები ჩაყვნენ მას, დამთავრდა ეს გამოფენა. ეს ერთ-ერთი უნდა წამოსულიყო იგივე გზით, უნდა დაბრუნებულიყო უკან და ჩამოსულიყო თბილისში და ამ დროს ესე იგი დელეგაცია წამოვიდა, არ გააკონტროლეს ეს ტვირთი და ეს ტვირთი რომელიც თვითონავში ჩაეტიათ, ყველაზე მოკლე გზა რომელიც თბილისამდე იყო და იაფიქსა იყო ბუხარესტი, ლონდონი, მოსკოვი და მოსკოვიდან თბილისში. და სიტუერტი მოხდა ლონდონში, ლონდონში ეს სპირტი არის ტრანზიტი უნდა გაიაროს იქეთი კარმიიზოს, ეს სიტრინა იყო, არ გადმოტვირთ ეს, ეს სიტრინა იყო რომელიც მოსკოვში უნდა გაფრინებული იყო ლონდონიდან. ჩამოფრინდა მოსკოვში და მოსკოვში რა თქმა უნდა 28 წლის კანონი არის, სადაც ტრანზიტი შეიარაღების
საბრძოლო მასალების და ასე შემდეგ გატანა თუ სახელმწიფოს მეთაურებთან ნუ თავრობასთან არ არის შეთანხმებული, ესე იგი აკრძალულია და იქნება კანონის დარღვევა. რა გამოდის ბატონო გურამ, რომ თქვენ ერთგვარად ბოდიში ამ შეფასებისთვის თუ შედარებისთვის განტევების ვაცი აღმოჩნდით? მე საერთოდ არ ვიცი ამ სისტემაში როგორ აღმოჩნდი, იმიტომ რომ მე არავითარი კავშირი ამ სისტემასთან არ ჰქონდა. მე ვიყავი დსთ-ს ქვეყნების საკოორდინაციო შტაბის უფროსის მოადგილე. მე ქართულ იმაში არ ვიყავ, მე ვიყავ იმ შტაბში. ის შტაბი, რომელიც არის საერთაშორისო შტაბი, არავითარი კავშირი იმ პირთან, რომელიც მოსკოვში ჩადის, ნერატური რა კავშირი უნდა მქონდეს. ეს პირი მიფრინავს, ვიღაც აკუკურირებას უკეთეს, მე რა შვაში ვარ. ის რომ დააპატიმრეს, მესამე დღეს მე დამირეგეს, გოგი თავაზემ დამირეგა და ასეთ და ასეთ რაღაცა, მე ჯონი ფიცპლაშინმა დამირეგა, ნუ მივედი ტამოჟნე ის იმ ყველაზე უფრო პოლიციის უფროსებთან ებათან ყველასთან, მითხოს ნუ ეს ყველაფერი აღრიცხული არის და ამას ვერაფერს ვერ ვიზამთო. ბანო გურამ, ამ დროს თავდაცვის მინისტრი იყო დავით თევზაძე. თქვენ წესით უნდა ქონოდათ ამის გამო წენა, მაგრამ დღეს თქვენ და დავით თევზაძე ხართ მეგობრები, თანამოაზრეები და ეს რაც მე ვახსენე თქვენი ბიოგრაფიიდან, თქვენ არასოდეს არ გიხსენებიათ რა. Ну, პირველ რიგში, ბატონო გოგო, საქმე იმაში არის, რომ დავით თევზაძე გენერლებს არათავისუფლებს თანამდებობიდან. მითუმეტეს დსთ-ს ქვეყნებში ჩვენ წარმოადგენს. ამას აკეთებდა პრეზიდენტი. Ну, პრეზიდენტმა შეცვალა მთელი გუნდი, მთელი თავდაცვის სამინისტროს გუნდი. აქ დავით თევზაძეს პრალეულობას მე ვერ ხედავ. ეს არის პრეზიდენტს თუ უნდა და იმ ფოლაფერ შეინარჩუნებდა და გაარღვევდა. პრეზიდენტმა არ გაარღვია. მე ხო ვიყავი მასთან. მე შევხვდი, ველაპარაკე ეს ფოლაფერი. ფოლაფერი გაარღვია, განსაკუთრებით საჯაია. საჯაია ბევრი მასში რუხი კორდინალის როლს ასრულებდა მაშინ და ბევრი შესრულებია ისეთი დაშვებული, რამაც ჯარის აი ასეთი დაშლა გამოიწვია შემდეგში უკვე. იმიტომ რომ იქ სადაც ჯარს მართავს არაპროფესიონალები, ძართულია. მინისტრი პოლიტიკური ფიგურაა და ამიტომ ის რომ მართავს, ეს არ არის ის დიდი ის ზანაშაული პოლიტიკური ფიგურა რომ მართავს. დანაშაული არის ის, რომ შემდეგ ჯარში ვინც მოხდა, რა თანამდებობებზე როგორ მოხდა და შემდეგ სააკაშნო რა გააკეთა. და წენა, ჩვენ სამხედროები ვართ, როგორ შეგვიძლია წენა? არავითარ შემთხვევაში. გვითხრა გენერალ ლეიტენანტმა გურამ ნიკოლაიშვილმა 1990-იან წლებში საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის ყოფილმა უფროსმა, რომელსაც დღეს მიჰყავს საავტორო გადაცემა CV Passens დამოუკიდებელ ტელეკომპანია ობიექტივში. ამით გადაცემა დაბრუნების სული დასრულდა. მე კობალი კლიკაძე მისი წამყვანი ზუსტად ერთი კვირით გემ 30 აპრილს საქართველოს შეიარაღებულ ძალებს დაარსების 26 წლისთავი შეუსრულდა. დასაწყისშივე ჩანასახოვან დაუკომპლექტებელ და თითქმის უიარაღო ქართულ არმიას მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ არმიასთან მოუხდა შეტაკება. ჩამოყალიბებული სტრუქტურებიც არ იყო, თანამდებობის პირებიც არ იყო, დანიშნული და